საღამო მშვიდობისა, მე-9 არხის ეთერშია გადაცემა დიალოგი, მე რუსუდან გვარამაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა დისკრიმინაცია და ანტიდისკრიმინაციული კანონი იქნება. ჩვენი სტუმარია ელენა ფილეევა, კონსტიტუციის 52 მუხლის იურისტი. საღამო მშვიდობისა, დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მობრძანებისთვის. თავდაპირველად რომ განსაზღვროთ რა არის დისკრიმინაცია და რა ნიშნით შეიძლება გამოიხატოს ის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. რაც შეეხება შეკითხვას, დისკრიმინაცია არის არათანაბარ მდგომარეობაში ჩაყენება. იმ პირთა, რომელსაც ეკუთვნის სხვანაირი მომხრობა, არათანაბარ მდგომარეობაში ყოფ პირთა ერთნაირ მდგომარეობაში ჩაყენება, როდესაც ისინი, ესე ვთქვათ, არ შეესაბამება მათ მდგომარეობას. შენარსობრივად რო შევხედოთ მაგ საკითხს, არის პირდაპირი დისკრიმინაცია და არის ირიბი დისკრიმინაცია. პირდაპირი დისკრიმინაცია, როდესაც აშკარად ჩანს, რომ ეს პირი არის უთანასწორ მდგომარეობაში სხვა პირთა მიმართებაში. ან პირთა ჯგუფი არის უთანასწორ მდგომარეობაში სხვა პირთა ჯგუფის მიმართებაში. რაც შეეხება ირიბ დისკრიმინაციას, ამ შემთხვევაში ვიზუალურად ნეიტრალური ქმედება, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ადამიანი არათანასწორ მდგომარეობაში იმყოფება. ეს რაც შეეხება უშუალოდ კანონის მიერ მოცემულ განმარტებას. აღნიშნული განმარტება არის შემოღებული ჩვენ კანონმდებლობაში 2014 წელს, შესაბამისი კანონით, რომელსაც ჰქვია კანონი დისკრიმინაციის ყველა ფორმის საქმის შესახებ, ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონი. მათი შემოღების წინაპირობა გახდა უშუალოდ ასოცირების ხელშეკრულების ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, მაგრამ არა მხოლოდ ის. ვინაიდან საერთოდ არსებობდა ამ კანონის მიღების აუცილებლობა იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ფაქტიურად არ არსებობდა ქმედითი მექანიზმი, რომლის ფარგლებში მოხდებოდა ადამიანის უფლებათა დაცვა, როდესაც ის არის დისკრიმინირებული. რაც შეეხება მანამდე არსებულ მექანიზმებს, არსებობდა კონსტიტუცია, კონსტიტუციის მე-14 მუხლი, უზენაესი კანონი ჩვენი ქვეყანაში, რომლითაც ეგრძალებოდა ნებისმიერი სახის დისკრიმინაცია, ნებისმიერი ნიშნით, გენდერული, სქესობრივი. ეს არ იყო, ასე ვთქვათ, მექანიზმი დაცვის. ეს იყო დაცვის მექანიზმი, ანუ არსებობდა აკრძალვა, თუმცა არ არსებობდა არანაირი ორგანო, რომელსაც უშუალოდ ევალებოდა ზედამხედველობა აღნიშნულ საკითხზე, ან რომელიც განიხილავდა კონკრეტულ საკითხებს, ანუ როდესაც ხდებოდა დისკრიმინაცია, ან როდესაც პირისთვის, ესე ვთქვათ, პრობლემატური იყო მისი უფლებათა მდგომარეობა. არსებობდა ასევე სისხლის სამართლის კოდექსის 152 მუხლი და 152 პრიმა მუხლი. პირველ მუხლს რაც შეეხება 152 მუხლი არის თანასწორი უფლებიანობის დარღვევა, მეორე მუხლი არის რასობრივი დისკრიმინაცია. რა თქმა უნდა, იყო მიმოხილული დასჯის მექანიზმი, ანუ ჯარიმა, გამასწორებელი სამუშაოები 1 წლამდე, ან თავისუფლების შეზღუდვა. პირველი მუხლის ფარგლებში, ანუ სადაც თანასწორ უფლებიანობაზე იყო საუბარი, 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთა პირველი ნაწილის, როდესაც ხდებოდა, ესე ვთქვათ, დისკრიმინაცია ნებისმიერი ნიშნით, იმ შემთხვევაში, როდესაც სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებით ხდებოდა, ან როდესაც მნიშვნელოვანი ზიანი დადგა უშუალოდ კონკრეტული ქმედებების შედეგად, ამ შემთხვევაში უკვე 3 წლამდე ითვალისწინებდა თავისუფლების აღკვეთას. რაც შეეხებოდა მეორე მუხლს, ანუ რასობრივი დისკრიმინაცია, ეს უშუალოდ უკავშირდებოდა მტრობის ჩამოგდებას, რომელიც იყო დაკავშირებული ეროვნულ ან რასობრივ დისკრიმინაციასთან, ან ეროვნული პატივის და ღირსების შელახვასთან. ამ შემთხვევაში იყო უფრო მაღალი სანქცია, როდესაც პირველი ნაწილით ხდებოდა, ესე ვთქვათ, აღნიშნული დისკრიმინაციის განხორციელება, ეგ იყო 4 წლამდე და როდესაც სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებით, ან როდესაც ჯგუფის პირთა მიმართ, ან როდესაც, ესე ვთქვათ, სხვა ნიშნები არსებობდა, რითაც ამძიმებდა მისი ბრალი, ამ შემთხვევაში უკვე 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. ეს სანქციები როგორი იყო, იურისტები როგორ აფასებთ? იურისტები, რა თქმა უნდა, ამ მუხლების საჭიროება დღემდე არსებობს, მაგრამ იმდენად მკაცრი იყო, ესე ვთქვათ, ამ მუხლების ფარგლებში დასჯა, რომ რა თქმა უნდა, არც პირები ხშირად მიმართავდნენ დისკრიმინაციის ფაქტთან დაკავშირებით, არც პროკურატურა და პოლიციის ორგანოების მხრიდან ხდებოდა, ესე ვთქვათ, მყისიერი რეაგირება ფაქტების მიმართ. შესაბამისად, საჭიროება დადგა იმისა, რომ შემოღებული იქნეს უფრო ესეთი მარტივი მექანიზმი, უფრო მსუბუქი დასჯის მექანიზმი, რომლის ფარგლებში მოხდებოდა ამ ფაქტების განხილვა და შესაბამისი რეაგირების მოხდენა. შესაბამისად, 2014 წლის კანონით შემოღებული იყო 2 მექანიზმი. პირველი ექს-სახალხო დამცველის მიმართ განცხადებით მიმართვა და მეორე სასამართლო სადმის არჩევნით მიმართვა.
რაც შეეხება მაგ ორივე მექანიზმს, პირველ შემთხვევაში, როდესაც პირს მიაჩნია, რომ ის მიმართ განხორციელდა დისკრიმინაციის ფაქტი, მათ აქვს უფლება განცხადებით საჩივრით მიმართოს სახალხო დამცველს, სახალხო დამცველის აპარატში ფუნქციონირებს შესაბამისი დეპარტამენტი, თანასწორობის დეპარტამენტი, რომლის ფარგლებში მოხდება ამ განცხადების განხილვა. რა თქმა უნდა, სახალხო დამცველის უფლებამოსილებაში შედის, როგორც ესე ვთქვათ, ზეპირი მოსმენის მაგ საქმის განხილვა, ორივე მხარის მოსმენით, ასევე ზეპირი მოსმენის გარეშე უშუალოდ წერილობით ამ საქმეზე გარემოებების დადგენა. ამ შემთხვევაში, როდესაც სახალხო დამცველი ატარებს ზეპირ მოსმენას, მას უფლებამოსილებაში შედის ასევე მორიგებით დამთავრება კონკრეტული შემთხვევის მხარეთა მოწვევით და იმ შემთხვევაში, როდესაც დამტკიცდა მორიგების აქტი, ანუ მხარეები შეთანხმდნენ კონკრეტულ ქმედებებზე უარის თქმაზე და შესაძლო კომპენსაციის გადახდაზე, ამ შემთხვევაში სახალხო დამცველი ასევე უწევს ზედამხედველობის მაგ მორიგების აქტის შესრულებას, ანუ რამდენად მხარეები ასრულებენ მაგ აღებულ ვალდებულებებს და უფლებამოსილებას. ამის პრეცედენტები ხშირი გვაქვს? საკმაოდ ხშირი პრეცედენტი არის დღევანდელი მონაცემებით, რაც უშუალოდ სახალხო დამცველის აპარატს აქვს გამოქვეყნებული თავის საიტზე, დაახლოებით 200 საქმამდე იყო განხილული. აქედან მცირე ნაწილი დაუშვებლად იყო ცნობილი, ვინაიდან არ აკმაყოფილებდა სავალდებულო კრიტერიუმს, ან პირველად სტადიაზე უკვე გამოიკვეთა, რომ არასწორად პირი მიიჩნევდა, რომ დისკრიმინაციას დაექვემდებარა. საფუძველი არ იყო, ანუ უფრო სხვა უფლების შელახვაზე იყო საუბარი და შესაბამისად ეს განცხადებები გადაიწერა სხვა დეპარტამენტს, სახალხო დამცველის სხვა დეპარტამენტს და სხვა საქმეებში მოხდა განხილვა და შესაბამისად ზოგიერთ შემთხვევაში მორიგები დამთავრდა, ზოგიერთ შემთხვევაში კონკრეტული რეკომენდაციებით მიმართა სახალხო დამცველი ან სახელმწიფო ორგანოს ან კერძო დაწესებულებას. აქ რა მნიშვნელოვანია ამ კანონის მიმართება, საქმეც დავემატებ, რომ ეს კანონი ვრცელდება როგორც საჯარო დაწესებულებებზე, ასევე კერძო დაწესებულებებზე, ასევე ნებისმიერ იურიდიულ და ფიზიკურ პირებზე. ანუ ფარავს ყველა იმ წრეს, რომლის მხრიდან შეიძლება მოხდეს დისკრიმინაციის მოხდენა. რაც შეეხება მეორე მექანიზმს, სასარჩელო მექანიზმი, ანუ სარჩელით მიმართა სასამართლოსადმი, ამ შემთხვევაში იმ პერიოდიდან, როდესაც ფირმა გაიგო, რომ დისკრიმინაციას აქვს ანგილი, ან როდესაც მიიჩნევს, რომ დისკრიმინაცია დაიწყო, 3 თვის ფარგლებში უნდა მიმართოს რაიონულ სასამართლოს ან საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიას. უკაცრავად სამოქალაქო საქმეთა კოლეგიას. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში მოხდეს ამ საქმის განხილვა, ეგ როდესაც ეხება საჯარო დაწესებულებას. 3 თვის ვადა აუცილებელია, ვინაიდან ამ ვადის დარღვევის შემდეგ პირი უკვე ვეღარ მიმართა სასამართლოს. რა შეიძლება მოითხოვოს ფირმა ამ სარჩელში? დისკრიმინაციულ ქმედებების აღმოფხვა, ან შეჩერება, ან მორალური და მატერიალური ზიანის დაკისრება იმ პირს ან ორგანიზაციის მიმართ, ვის მხრიდან ხდება ამ ფაქტის, ესე ვთქვათ, განხორციელება. საქალაქო ან რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება საჩივრდება სააპელაციო წესით 14 დღის ვადაში. ეს უკვე საბოლოო ინსტანცია, ამ შემთხვევაში ჩვენი კანონმდებლობა არ ითვალისწინებს საფეხურიან სისტემას და სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება საბოლოო. და თუ იქნება დადგენილი, რომ დისკრიმინაციას ჰქონდა ადგილი, შესაბამისად შემდგომში ადამიანს აქვს პირს აქვს უფლება, რომ მოითხოვოს მატერიალური და მორალური კომპენსაცია. როგორც ამ გადაწყვეტილების შემდეგ, ასევე სარჩელის მიმართვის დროსაც პარალელურად. თქვენ ისაუბრეთ აი მანამდე რა მექანიზმები მოქმედებდა და ის რომ ძალიან ძიმე, ასე ვთქვათ, მუხლები იყო, ხომ? მაშინ რამდენად ხშირად ხდებოდა აი ამ მუხლებით საქმის აღძვრა, თუ გვაქვს ამაზე ინფორმაცია, თუ ძირთადად ერიდებოდნენ მაინც აი ამ მიმართულების მიცემას, რომ ეს იყო დისკრიმინაცია კონკრეტული ნიშნით. ძირითადად ერიდებოდნენ ამ მუხლით, ესე ვთქვათ, საქმის აღზრას, თუმცა რა თქმა უნდა იყო შემთხვევები, როდესაც მიმდინარეობდა, მაგრამ ბოლომდე მიყვანილი საქმეებზე მე ინფორმაცია არ მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ვეცადე ამ სტატისტიკის მოძებნა, არ ფიქსირდებოდა უშუალოდ კონკრეტული ბოლომდე მიყვანილი და საქმეები და მისჯილი პირები. ანუ ფაქტიურად არ არსებობდა იმდენად ცოცხალი პრაქტიკა ამ იმის მიმართებაში და
როგორც უკვე ვთქვი, ეგ იყო საკმაოდ ეს მძიმე დასჯა, ვინაიდან სისხლის სამართლის სფეროს ექვემდებარებოდა და ამიტომ გადაწყვეტილება იყო, რომ შემოღებული იქნეს სხვა უფრო მარტივი მექანიზმები, უფრო მსუბუქი დასჯის მქონე მექანიზმები, იმიტომ რომ სახალხო დამცველის მიერ საკითხის განხილვის დროს ან სამოქალაქო კოლეგიის მიერ საკითხის განხილვის დროს, რა თქმა უნდა, უკვე დასჯის მექანიზმი არის უფრო მსუბუქი, ანუ ითვალისწინებს მორალური და მატერიალური ზიანის დაკისრებას და ამ ზიანის აღმოფხვრას და აქმედებების შეწყვეტას, რაც თავისთავად უფრო შეესაბამება იმ ფაქტებს, რომელსაც შეიძლება ადგილი ჰქონდა. ვინაიდან თანასწორუფლებიანობის დარღვევა, ანუ დისკრიმინაციის განხორციელება ყოველთვის არ უკავშირდება სისხლის სამართლის სფეროს. რა თქმა უნდა, თუ კი გამოიკვეთა სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული და ქმედება, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უნდა გადავიდეს სისხლის სამართლის სფეროში და შესაბამისი დასჯის მექანიზმი უნდა ამოქმედდეს. აი მას შემდეგ, რაც ეს დასჯის მექანიზმები ცოტა უფრო გამარტივდა და მსუბუქი გახდა, პრაქტიკა როგორი გვაქვს, რამდენად ხშირად ხდება ამ მუხლების ამოქმედება? უშუალოდ ახალი მექანიზმების მიმართ. არაერთი სარჩელი იყო შეტანილი სასამართლოებში, ჩვენი ორგანიზაცია მათ შორის არის ერთ-ერთი პროექტის მონაწილე. OSGF-ის დაფინანსებით პროექტი დღემდე ხორციელდება უკვე რამდენიმე 3 წელი. ანუ ჩვენი ორგანიზაცია ხორციელებს პოლიტიკური კუთხით დისკრიმინაციის, ესე ვთქვათ, აღმოფხვრით საქმეებზე მუშაობს და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ხდება უკვე სხვა მიმართულებით საქმეებზე მუშაობა, როგორც სასამართლოში, ასევე სახალხო დამცველის აპარატში, როგორც გენდერული კუთხით, ასევე სქესობრივი ნიშნის დისკრიმინაცია, შეშმ პირთა დისკრიმინაცია, LGBT პირთა დისკრიმინაცია და ასე შემდეგ. ანუ არის პროექტი, რომელშიც არის დაკავებული, ჩართული არის რამოდენიმე ორგანიზაცია და ყველას აქვს აღებული თავისი, ესე ვთქვათ, სფერო. გარდა პოლიტიკური ნიშნის დისკრიმინაციას, ასევე უშუალოდ პროექტის გაგრძელების დროს, ანუ პირველი პროექტი იყო, რომელიც დამთავრდა და შემდგომში მოყვა მაგ გაგრძელება, ვინაიდან საკმაოდ უკვე ბევრი საქმე იყო დაგროვილი და საჭიროება არსებობდა, რომ კიდე სამართლებით დახმარება ყოფილიყო აღმოჩენილი და პოლიტიკურ კუთხეს ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობაში ასევე დაემატა ანუ დისკრიმინაცია გამოხატვის გამო, ან აზრის გამოთქვის გამო და არის არაერთი საქმე და კონსულტაციები ასევე გაუვლიათ მოქალაქეებს, რომელსაც აღნიშნული პრობლემები აქვს. რა თქმა უნდა, ეგ დისკრიმინაციის დადგენა საკმაოდ რთული საქმეა. ხშირად არ ჩანს პირდაპირ ეს ქმედებები და ის ფაქტები, რომელიც უკავშირდება დისკრიმინაციას და მტკიცების თვირთი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გადადის მხარეზე და მის წარმომადგენელზე, მის ადვოკატზე. მაგრამ ამ კანონით რა არის გათვალისწინებული? მომჩივანი ვალდებულია წარადგინოს ყველა ეს მტკიცებულება, რომლითაც დასტურდება არათანაბარ მდგომარეობაში ჩაყენება. როგორც კი მან დაადასტურებს, რომ არათანაბარ მდგომარეობაში იმყოფება, უკვე მტკიცების თვირთი გადადის მეორე მხარეზე. ანუ ვის მიმართ არის შეტანილი აღნიშნული საჩივარი ან სარჩელი. აი, სწორედ ამ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხზე მივედით, რა შეიძლება იყოს მიმართვის საფუძველი და როგორი მტკიცებულებები უნდა ჰქონდეს. იმიტომ რომ მაგალითად არის თქვენ ახსენებთ პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაცია, ჩვენც არაერთხელ შევხვედრივართ პიროვნებას, რომელიც ამტკიცებს, რომ პოლიტიკური სიმპათიების ან შეხედულებების გამო ხდება მისი ან მისი სოფლის დისკრიმინაცია. აი, ამ შემთხვევაში რა შეიძლება ჩაითვალოს არგუმენტად, მაგალითად, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენებს გავიხსენებდი, ერთ-ერთი სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ მათი პოლიტიკური შეხედულების გამო, იმის გამო, რომ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას უჭერენ მხარს, ხდება მათი დისკრიმინაცია, ვთქვათ, მოუხსნეს სკოლის ავტობუსი მოსწავლეებს, ზოგიერთი სოფლის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ მათ არ აძლევენ საწვავ შეშას. ანუ ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს მათთვის აი არგუმენტი, მყარი არგუმენტი, რომელიც ჩაითვლება, ასე ვთქვათ, საფუძვლად ჩაითვლება. პოლიტიკური ნიშნის დისკრიმინაცია საკმაოდ ბევრი ფაქტი ჰქონდა უშუალოდ ბოლო წლების განმავლობაში და ამ შემთხვევაში როგორც წესი ერთობლიობაში განიხილება ეს ფაქტი რამდენი ადამიანი დაექვემდებარა უშუალოდ დისკრიმინაციას, რომელი პარტიის მიმდევრები არიან, ან რომელი პარტიის წევრთა ოჯახის წევრები არიან, ან შეიძლება ახლობლები არიან, უშუალოდ რა ქმედებებს ადგილი ჰქონდა, ანუ ის მდგომარეობა, რომელშიც ისინი მოხვდნენ, რა დროს დადგა უშუალოდ კონკრეტულ
კონკრეტული ტარიღის შემდეგ, ან კონკრეტული პოლიტიკური მოვლენების შემდეგ დადგა შეიძლება, რაღაცა გამონათქვამების ადგილი ჰქონდა, რასაც უკავშირდება მაგალითად პოლიტიკური კუთვნილებას. მაგალითად ერთ-ერთი საქმე ჩვენ ჰქონდა, როდესაც ქალი ნაცემი იყო, თავის საქმეზე მივიდა, ესე ვთქვათ, ოჯახში და ესე გამოვიდა, რომ შემდგომში ცემის დროს, აშკარად ჩანდა, რომ ლანძღავენ მაქალს პოლიტიკური კუთვნილების გამო, გამოიკვეთა უშუალოდ ის ამბავი და ვის მიერ ნაცემი იყო, ის იყო სხვა პარტიის წარმომადგენელი. და თავისთავად ამ შემთხვევაში უკვე გამოიკვეთა ის, რომ ეგ უშუალოდ თავისი პოლიტიკური კუთვნილების მიდგომების გამო იყო ნაცემი და ასევე ესე ვთქვათ, თავისი გამოხატვის გამო იყო ნაცემი, იყო აქტიური მონაწილე, იყო აქტივისტი და ძალიან იყო აქტიური იმ რეგიონში, სადაც ცხოვრობდა და უშუალოდ ახორციელებდა და ატარებდა ამ პარტიის ინტერესებს, რომელიც იყო მიუღებელი მეორე პარტიის წევრთა მიმართ. და ამ შემთხვევაში ფაქტიურად თავის საქმეზე იყო მისული, მაგრამ იქ აღმოჩნდა ადამიანები, რომელიც იყო სხვა პარტიის წარმომადგენლები და ფაქტიურად დაზარალდა ამ შემთხვევაში პოლიტიკურად. ეს საქმე როგორ დასრულდა? თუ არ ეს საქმე ჯერ არ არის დასრულებული, გამოძიება მიმდინარეობს, აქვს მიღებული საკმაოდ სერიოზული ჯანმრთელობის დაზიანება და მიმდინარეობს ჯერჯერობით და რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა ამ დროს იყო და არის რომ დაუნტკიცოთ რომ უშუალოდ პოლიტიკური ნიშნის გამო მოხდა. თუმცა რა თქმა უნდა ეს კაცის მიერ იყო ნაცემი ამ შემთხვევაში და გენდერული, მაგრამ აქ უფრო გამოიკვეთა პოლიტიკური, იმიტომ რომ ქალი რო არ ყოფილიყო შეიძლება ისედაც იქნებოდა ნაცემი. ან შეიძლება იმიტომაც პარალელურად იყო ნაცემი, რომ ქალი მაინც უფრო სუსტი არის და ამ შემთხვევაში კაცის მიმართ ვერ გაბედავდა ესეთისა. თუმცა არც ის იყო გამორიცხული, რა თქმა უნდა. პოლიტიკური ნიშნით, მაგალითად სახალხო დამცველის მიერ იყო განხილული ერთი განცხადება. იქ ერთ-ერთ მასწავლებელმა ჭიოდა, რომ მას მისცეს ნაკლები რაოდენობის საათი და ამ დროს, როდესაც სხვა მასწავლებელი, რომელიც იყო უფრო ასაკოვანი და ამავე დროულად იყო დირექტორის ცოლის ძმის ახლო ნათესავი, ამ შემთხვევაში მან უშუალოდ ასაბუთებდა და ამის გამო ამას ჰქონდა უშუალოდ მაკასოკოვანს მასწავლებელს მეტი საათი მიცემული და მას ჰქონდა უფრო პატარა დაკავება სამსახურში. თუმცა საქმის მიმდინარეობისას შემდგომში გაირკვა, რომ ექსკოლის დირექტორი შემდგომში უკვე იყო დათხოვნილი სამსახურიდან, მისი უფლებამოსილების ვადა დამთავრდა. პარალელურად სანამ იყო დათხოვნილი სამსახურიდან, მას შემოსთავაზეს კიდევ დამატებითი საათები, 6 საათი ჰქონდა და ამას შემოთავაზებს 10 საათი კვირაში. ამ მოხუცებულ ასაკოვან მასწავლებელს ჰქონდა 18 საათი, მაგრამ პარალელურად მასაც შეუმცირეს 6 საათები და მოხდა იმ პერიოდში, როდესაც მაგ დირექტორს უკვე აღარ ჰქონდა გავლენა სკოლაში და პარალელურად კიდევ ჰქონდა შემოთავაზება, რომელზეც მაგ ახალგაზრდამ უარი თქვა, მომჩივანმა უარი თქვა და თავისთავად სახალხო დამცველს მიუჩნევია, რომ არ ჰქონდა ადგილი უშუალო დისკრიმინაციას. მიუხედავად იმისა, რომ თავიდან შეიძლება შესაძლო ჰქონდა ამას ადგილი, მაგრამ შემდგომში გამოირიცხა მაგ დირექტორის მონაწილეობა და ამავდროულად ჰქონდა შემოთავაზებული დამატებითი საათები. მართალი არ იყო სუნთლად ის საათები, რაც ჰქონდა მაგ ასაკოვანს მასწავლებელს, მაგრამ იყო ნებისმიერ შემთხვევაში შემოთავაზება, რომელზეც იმან ნებაყოფლობით უარი თქვა, მომჩივანმა უარი თქვა და ამ შემთხვევაში სახალხო დამცველმა თქვა, რომ ადგილი არ ჰქონდა დისკრიმინაციას. რამდენად სწორად ხდება დისკრიმინაციის ამ ცნების, ასე ვთქვათ, აღქმა მოსახლეობაში, იმიტომ რომ თქვენ თავად ვიაღნიშნეთ, რომ თუნდაც ბოლო მაგალითზე, ხომ, ეს მასწავლებელი ამტკიცებდა, რომ ის იყო, ასე ვთქვათ, მას მოეწოდნენ დისკრიმინირება. ზოგადად დისკრიმინაციის ცნება ცოტა რთული ცნება, ვინაიდან შეიძლება მიეკუთვნებდეს სხვა უფლებას და სხვა უფლების დარღვევას. დისკრიმინაციის კუთხით რა მთავარია, როდესაც არათანასწორ მდგომარეობაში ხდები სხვა პირთა მიმართ და ამ დროს ხართ თანასწორ მდგომარეობაში და უბრალოდ შენი უთანასწორობა არის გამოწვეული უშუალოდ ვიღაცის სუბიექტური აზრის გამო, ან შეიძლება არ ესიამოვნებდეს ადამიანი, ან შეიძლება ესე ზოგადად ვთქვათ, თმისფერი არ მოსწონს ან განისფერი, მაგის გამოც შეიძლება მოგდეს ამ ადამიანის დისკრიმინირება და ამ დროს ნამდვილად არ ექვემდებარება მაგ დისკრიმინაციას და ზოგადად დისკრიმინაცია, მაგალითად მეზობლური დავა.
იყო ესეთი მიმართვები, როდესაც მეზობლური დავის დროს პირებს მიუჩნევენ, რომ ექვემდებარებიან დისკრიმინაციას. მაგრამ ეგ არ იყო დისკრიმინაციას, იყო ჩვეულებრივი მეზობლური დავა, როდესაც ერთმანეთის უფლება მართალია იყო, ესე ვთქვათ, დარღვეული, მაგრამ ამ დროს არ აღენიშნებოდა არათანასწორ მდგომარეობაში, ესე ვთქვათ, მყოფა და ამ შემთხვევაში ეს უკვე სხვა სფეროს მიეკუთვნებოდა და რა თქმა უნდა, კიდე რაზე მინდა ყურადღების გამახვილება, რომ ეს კანონი კომპლექსურია საკმაოდ, ეხება ნებისმიერ პირის ჯგუფს. არ შეიძლება თქვათ, რომ ეს კონკრეტულ პირების უფლებას დაცვას ახორციელებს, ნებისმიერი პირი, რომელსაც აქვს პრობლემა, ნებისმიერი სახის პრობლემა, რომელიც უკავშირდება ნებისმიერ სფეროს, მთავარია, რომ აქ იყოს გამართლებული ჩაყენება არათანასწორ უარეს მდგომარეობაში. მაგრამ ამ შემთხვევაში კიდე კანონშიც არის დათქმა, რომ არ შეიძლება იყოს მიჩნეული დისკრიმინაცია, ესეთი ქმედებები, როგორც ქმედებები მიმართული გენდერის კუთხით, მაგალითად შეშიშმა პირთა კუთხით ან დედობის და ბავშვთა უფლებათა დასაცავად. დროებითი ღონისძიებები, რომელსაც ბოლო ხანს ხშირად ადგილი აქვს, მაგალითად კვოტები, კონკრეტული გენდერული კვოტები, ან მაგალითად დედობის და ბავშვის უფლებათა დაცვის კუთხით კონკრეტული კომპენსაციები, ან კონკრეტული, ესე ვთქვათ, შეღავათები, რომელიც არსებობს, ან მაგალითად შეშიშმა პირთა კუთხით კონკრეტული კვოტები, რომელიც შეიძლება იყოს მიღებული მაგალითად სამუშაო ადგილას. ან სხვა სახის, ესე ვთქვათ, უპირატესობა, რომელიც მიენიჭება ამ პირებს. ეს სპეციალურად ხდება იმ მიმართულებით, რომ ეს ადამიანი უფრო თანაბარ მდგომარეობაში იყოს სხვა პირთან ერთად, ვინაიდან ისინი საჭიროებენ უფრო მეტ დახმარებას თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ღონისძიება ატარებს დროებით ხასიათს, შეიძლება იყოს 1 წელი, შეიძლება 5 წელი, შეიძლება 10 წელი, ან მეტ ხანს გასტანს, მაგრამ ამ შემთხვევაში ამისი მიზანი, რომ ზოგადად აზროვნებაში შევიდეს სხვანაირი აღქმა მაგ საკითხების და რომ უფრო თავისუფლად შეხედონ ამ პირების თანასწორ უფლებიანობაზე და უფლების განხორციელებაზე. კიდევ ერთი თქვენ აღნიშნეთ, რომ არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს დისკრიმინაციულ საკითხებზე, არაერთი პროექტი ხორციელდება. აქედან გამომდინარე, მინდა ვისაუბროთ, როგორია საქართველოში პრაქტიკა, ტენდენცია, როგორია. ძირითადად რა სახის დისკრიმინაციის გამოვლინებებს აქვს ხოლმე ადგილი უფრო ხშირად და რამდენად ხშირად? საკმაოდ ხშირად არის, თუმცა პირების მხრიდან, ჩვენს მხრიდან ეს არ არის აღქმული როგორც დისკრიმინაცია. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს უმნიშვნელოვანო ფაქტი, რომელსაც ნამდვილად არ უნდა მიაღწია ყურადღება, მაგრამ არის ესეთი ფაქტები, რაც რეალურად ლახავს ადამიანის ღირსებას და ლახავს მის უფლებებს და რაც შეეხება უშუალოდ სფეროებს, რა თქმა უნდა, ეგ სქესის მიხედვით, ამაზე ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ, ეს არის ოჯახში ძალადობა, ესეც არის დისკრიმინაციის, ისე ვთქვათ, ერთ-ერთი გამომხატველი ფაქტი. სქესის კუთხით, მაგალითად, როდესაც დასაქმების დროს უფრო მიენიჭება უპირატესობა, ესე ვთქვათ, მამაკაცებს, იმიტომ რომ მათ არ უწევთ დეკრეტული შვებულება, მათ არ უწევთ ბიულეტენი დამატებითი შვებულება ბავშვის მოვლის გამო და სხვა საკითხები. ან როდესაც მაგალითად სამსახურში ქალი არის, ესე ვთქვათ, ვალდებული, რომ ყავა მოუდუღოს ან სხვა რამე და ამით უფრო დაჩაგრულად გრძნობს თავს. რა თქმა უნდა, შეშინებულ პირთა დისკრიმინაცია, ეგ საკმაოდ მწვავედ დგას დღემდე, თუმცა არაერთი ნაბიჯარის გადადგმული და ნამდვილად უფრო, ესე ვთქვათ, ფართო აღიარება ხდება ამ პირთა, მაგრამ ფარული დისკრიმინაცია ამ შემთხვევაში რა არის? როდესაც არ არის მოწყობილი შესაბამისი შენობები, შესაბამისი მინიმუმ საჯარო დაწესებულებები, ან პირველადი მოხმარების დაწესებულებები, ბანკები და გაჩერებები, აფთიაქები შესაბამისი საჭირო მოწყობილობით, გინდ პანდუსი და გინდ სხვა, რაც უნდა ჰქონდეს, ესე ვთქვათ, იმ შემთხვევაში, როდესაც შეშინებულ პირი მივა ამ ადგილას. რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან ვიწრო გაგება მაგ შეშინებულ პირის სტატუსის. ანუ ყველას გონია თუ პანდოსი არსებობს, ეს უკვე პრობლემა მოგვარებულია. არა მხოლოდ ის, მაგალითად, მწირე მხედველობის მქონე ადამიანებისათვის, ასევე უნდა არსებობს კონკრეტული ნიშნები, კარების ირგვლივ, გარშემო და ფანჯრების გარშემო, რომ მისთვის ნათელი გახდეს, სადაც არის გასასვლელი, შესასვლელი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, შესაძლოა
შესაბამისი ჯოხები უნდა არსებობდეს. შესაბამისი, ესე ვთქვათ, მოვლელები ან ასისტენტების ინსტიტუტი უნდა იყოს შემოღებული, რომელსაც შეიძლება გამოძახებით გამოიძახოს და საჭირო გახდება მაგალითად მისვლა პირველადი საჭიროების ობიექტამდე და ასე შემდეგ. მაგალითად, ზოგი შენობა არ არის ადაპტირებული იმ კუთხით, რომ კარები არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომ სავარძელ ეტლით შესაძლებელი გახდეს შესვლა ან სხვა მოწყობილობის მქონე ადამიანისთვის გახდეს შესაძლებელი შესვლა ბარში, რესტორანში ან სხვა დაწესებულებები. ეგ ფაქტიურად ფარულ დისკრიმინაციას უკვე ვხდებით, იმიტომ რომ ვიზუალურად არავინ ცუც არაფერს უკეთებს, მაგრამ ფაქტი ის, ანუ მეც ლაპარაკობდი, რომ პირდაპირ და პირობიდან გამომდინარე ეს პირი არაუარეს უარობაში. რა თქმა უნდა, LGBT პირთა დისკრიმინაცია. ეგ პირები საკმაოდ რთულ მდგომარეობაში არიან დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობს არაერთი, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია და საინფორმაციო კამპანია ამასთან მიმართებაში. სამწუხაროდ მიმღებლობა საკმაოდ დაბალია, მოსახლეობას არ უნდათ ესე ვთქვათ სამსახურში მიღება თუ აშკარად გამოიხატება, რომ LGBT თემის წარმომადგენელი არის. მაგალითად, როდესაც ბინის ქირის დროს ასევე უარს აცხადებენ, ასევე სამედიცინო სერვისის დროს, ჯანმრთელობის დაზიანების დროს, ან ნებისმიერი დროს, როდესაც უბრალოდ რეგულარულად უნდა მივიდეს ადამიანი თუ შეატყობს, რომ არის LGBT პირის წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში უკვე უფრო ცივი დამოკიდებულება არის და არის სერვისის აღმოჩენაზე. Ну, რა თქმა უნდა, პოლიტიკური დისკრიმინაცია, ამისი არაერთი მაგალითი არსებობს ბოლო პერიოდის განმავლობაში, ადრეც არსებობდა, ბოლო წლების განმავლობაში იყო ამისი არაერთი ფაქტი, რა თქმა უნდა, ეროვნული, რა თქმა უნდა, სხვა უმცირესობათა მიმართ სხვა სახის დისკრიმინაცია. Ну, როგორც ის დისკრიმინაცია იმ დროს არის, როდესაც უმეტესობას სხვა ნიშნები გააჩნია, ვიდრე სხვა ჯგუფს უმცირესობას. აი მაგალითად, ძალიან მცირე ჯგუფი არის შიდსი დაავადებული პირები. აქაც ძალიან ცივი დამოკიდებულება ხდება ზოგჯერ ექიმების მხრიდან, ან მაგალითად სხვა პირების მხრიდან, მეზობლების ან თანაშრომლის მიერ, როდესაც გაიგებენ ამის შესახებ, რომ პირი არის დაავადებული შიდსით ვირუსით. ესეც პრინციპში დისკრიმინაცია, ვინაიდან ამ შემთხვევაში ადამიანი არ უნდა დაექვემდებაროს არც დამცირებას, ან ღირსების შემლახველ მოპყრობას. ასევე წამალზე დამოკიდებული პირები, ამ კუთხითაც არის დისკრიმინაციის ფაქტები, როგორც სამედიცინო სერვისის დროს, ასევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ესე ვთქვათ, ისინი ჩაგრებიან. უამრავი სახის დისკრიმინაციას კიდე შეიძლება. აი თქვენ LGBT თემს შევხვეთ. ჩვენ გვახსოვს, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი განიხილებოდა, მაშინ საზოგადოების ნაწილის ქონდა უარყოფითი დამოკიდებულება, აშინებდათ სწორედ აი LGBT თემის, ასე ვთქვათ, მოხსენება ამ კანონში და ფიქრობდნენ, რომ შესაძლოა ამ კანონს ამ თემისთვის მიეცა რაღაც დამატებითი პრივილეგიები, უპირატესობები. რეალურად რა შეიცვალა აი ამ საზოგადოების ამ ნაწილისთვის, LGBT თემისთვის 2014 წლის შემდეგ, რაც ასე თუ ისე გაჩნდა მათი დაცვის მექანიზმები, ხომ? აი რეალურად რა შეიცვალა მათთვის? რეალურად მე ახლა გეტყვით, ანუ ფაქტიურად საზოგადოებაში ესეთი აზრი არსებობდა და აღთქმა, რომ ეს კანონი უშუალოდ მაგ კანონის მიერ მოხდება LGBT თემის აღიარება. ეგ არასწორი მიდგომა იყო, ამის გამო არაერთი დისკუსია არსებობდა და არაერთი საინფორმაციო კამპანია. ამ შემთხვევაში ეს კანონი არ იყო მიმართული უშუალოდ LGBT პირთა დასაცავად. ეს კანონი იყო მიმართული მათ შორის ამ პირთა დასაცავად, მაგრამ ეხებოდა სხვა სფეროს დისკრიმინაციებს და ამ კანონის მიზანი იყო უშუალოდ მექანიზმების შემოღება, რომლითაც მოხდებოდა ეფექტურად მოხდებოდა ადამიანის უფლებათა დაცვა. როგორც მე უკვე ვისაუბრე ჩვენი გადაცემის დასაწყისში, ეს მექანიზმები არსებობდა. უბრალოდ მაგ კანონით მოხდა, ესე ვთქვათ, მაგ მექანიზმებით გააქტიურება. ვინაიდან საქართველოს კონსტიტუციის მე-14 მუხლით ასევე იყო ნახსენებული LGBT პირთა უფლებები. ანუ გენდერული ნიშნის დისკრიმინაცია. შეიძლება გენდერი არის, ანუ LGBT პირი ეს არის გენდერის ნიშნის დისკრიმინაციას. სქესის ნიშნის დისკრიმინაცია, იმასაც უკავშირდება LGBT პირთა დაცვა. თანასწორუფლებიანობის დარღვევა. რეალურად უფრო დაცულები გახდნენ ისინი? უფრო დაცულები მექანიზმების, ესე ვთქვათ, უფრო ეფექტური მექანიზმები. ეფექტური მექანიზმები არსებობს, მაგრამ რეალურად რამდენად, ასე ვთქვათ, ეფექტურია, ან რამდენად ხდება მექანიზმების გამოყენება? მექანიზმის გამოყენება ხდება, სხვათა შორის ამის გამო LGBT კუთხით არაერთი საჩივარი სარჩელი იყო განხილული.
როგორც სასამართლოში, ასევე უშუალოდ სახალხო დამცველის აპარატში და უშუალოდ დარღვევის ფაქტი იყო, ესე ვთქვათ, აღიარებული სასამართლოში ერთი დავა ერთხელ მახსენდება, აქ იყო დასავლეთ საქართველოს რეგიონში და სამსახურიდან იყო დათხოვნილი უშუალოდ LGBT იმის მიმართებაში. თუმცა მანამდეც მიუხედავად იმისა, რომ კანონი არ არსებობდა, ჩვეულებრივი წესით მაინც შეიძლებოდა შრომითი დავის დროს, შრომითი კოდექსის ფარგლებში მიმართვა და ამისი აღიარება, რომ დაექვემდებარა სამსახური არა იმ მიზეზის გამო, რაც ეწერა ხელშეკრულებაში, არამედ სხვა მიზეზის გამო. უბრალოდ კანონის მიღების შემდეგ დატრენინგებული იყო შესაბამისი კადრები და უფრო მეტი მიდგომა, უფრო მეტი ყურადღება არის გამახვილებული დისკრიმინაციის საკითხებზე და თავისთავად LGBT პირთა საკითხებზე, მაგრამ უშუალოდ LGBT პირების დაცვაზე, მხოლოდ LGBT პირების დაცვაზე, რა თქმა უნდა, არ იყო ორიენტირებული ეს კანონი, ორიენტირებული იყო დისკრიმინაციის დაცვაზე, მაგრამ რა თქმა უნდა, LGBT პირთა უფლებებიც უნდა იყოს დაცული. ვინაიდან ყველა ადამიანის ღირსება ხელშეუვალია და რა თქმა უნდა ყველა უნდა დავიცვათ სხვა ადამიანის უფლებებს მიუხედავად იმისა რა კუთვნილების არის, რა მიდგომის არის, რა აზროვნების არის და ასე შემდეგ. მადლობა, საინტერესო იყო საუბარი, ჩვენ რამდენიმე წუთით უნდა ვნახოთ სიუჟეტი დისკრიმინაციის ფაქტებზე, რომელზეც საუბრობენ ჩვენ რეგიონში და შემდეგ დავბრუნდეთ ეთერში. ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ყულალისში მცხოვრებ მოსწავლეებს სკოლის ავტობუსი აღარ აკითხავს. 17 მოზარდს პატარა პამაჯის საჯარო სკოლამდე მისასვლელად კილომეტრნახევრის გავლა ფეხით უწევს. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ მათი დისკრიმინაცია პოლიტიკური ნიშნით ხდება. მიზეზად იმას ასახელებენ, რომ საპარლამენტო არჩევნებში ხმათა უმრავლესობა მათ თემში მმართველმა ძალამ ვერ მიიღო. პრიშინა რაღაცა არის. რა არის მე ვერ გავიგე. იმიტომ რომ ვიბორის შემდეგ Artem mexutia meksi დღე მარშრუტი პამაჯი არ მოდის კულალისის ბავშვებს. იმიტომ ეს სოფელი სულ მეხუთი ნომერისა მიცემული ისა ხმა. გარლენა მუთხარიო. ხუთის წერს სულ კულალისში. იმიტომ არ მიდიან სკოლაში ბავშვები. 41 თუ მიცემთ ხმას ხვალიდან იulis სკოლის ავტობუსი. უფლებადამცველ ორგანიზაცია ტოლერანტში სქესის, რელიგიისა და ეთნიკური წარმომავლობის გამო სამცხე-ჯავახეთში მომხდარ დისკრიმინაციის ფაქტებზე საუბრობენ. რელიგიური ნიშნით დისკრიმინაციაა, როცა მუსლიმ თემს სალოცავში შესვლის შესაძლებლობა არ ეძლევა, ამბობს ცირამესხიშვილი. იგი რეგიონის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სოფელ მოხეში მიმდინარე მოვლენებთან ერთად არასრულწლოვანთა დისკრიმინაციის შემთხვევებსაც ასახელებს. ჩვენ მუშაობდით მუსლიმი მესხების რეაბილიტაციისა და რეპატრიაციის საკითხებთან დაკავშირებით. რამდენჯერმე იყო ფაქტები. მე უბრალოდ ვერ წარმოვედგინა, რომ საქართველოში როდესღაცა რელიგიური დისკრიმინაციის საკითხები ესე მწვავედ დადგებოდა. მაგრამ ფაქტია, რომ არის ნადრევი ქორწინება, რომელიც ასევე შეიცავს უამრავ დისკრიმინაციის ფაქტებს, თქვენ მოგეხსენებათ ეს. რასაც ნიშნავს, ასევე მოიცავს დისკრიმინაციის სერიოზულ ფაქტებს, ბავშვთა შრომა. რელიგიური ნიშნით დისკრიმინაციის ფაქტზე მუშაობს არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის იურისტი. იოსებ ხითარიშვილი ამბობს, რომ ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭელის მკვეთრს ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიწის რეგისტრაციაზე უარი მხოლოდ იმ მოტივით უთხრა, რომ თანასოფლელებს არ სურდათ მუსლიმი თემის წარმომადგენელს მათ მეზობლად მიწის ნაკვეთი ჰქონოდა. ძალიან ბევრი ფაქტი ფიქსირდება ჯავახეთში და მე როგორც ადვოკატს მქონია ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც მსგავს საქმეებზე მიმუშავე და დღესდღეობითაც მიმდინარეობს საქმე რელიგიური ნიშნით დისკრიმინაციის მსხვერპლი გახდა ეს პიროვნება, შესაბამისად სრულიად უკანონოდ უთხრეს მას უარი თვითმემორად დაკავებული მიწის რეგისტრაციაზე. ძალიან ბევრი შეუსაბამობები აღმოჩნდა ჩვენ წარმოადგენთ სარჩელი ამასთან დაკავშირებით ახალციხის სასამართლოში. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ დისკრიმინაციის ფაქტები საზოგადოებისა და სახელმწიფოს იმიჯს ლახავს. იურისტები იმ პირებს, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ მათი დისკრიმინაცია ხდება, უფლებებისთვის სამართლებრივ ბრძოლას ურჩევენ. ბრუნდებით ეთერში ელენა ფილეევა, კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი ჩვენთან ერთად და დისკრიმინაციასა და ანტიდისკრიმინაციულ კანონზე ვსაუბრობთ. ქალბატონო ელენა, ჩვენ პრინციპში ვისაუბრებთ პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციაზე. ახლა მინდა ეთნიკური და რელიგიური ნიშნით დისკრიმინაციაზე გკითხოთ. ჩვენ ქვეყანაში რამდენად ხშირად არის პრაქტიკაში, რომ აი ამ მიმართულებით დაწყებული იყოს საქმის წარმოება.
რელიგიური კუთხით, რა თქმა უნდა, არაერთი საქმე ჰქონდა. ზოგიერთ შემთხვევაში, როგორც წესი, აკრძალული იყო, ესე ვთქვათ, განსხვავებული რელიგიის მქონე ადამიანებისათვის, ესე ვთქვათ, თავისი ადგილებში, ესე ვთქვათ, რიტუალების განხორციელება. თუმცა მოგვარდა აღნიშნული საკითხები, ან ალტერნატიული ადგილი ჰქონდა შემოთავაზებული, ან ესე ვთქვათ, იმ შემთხვევაში, როდესაც უბრალოდ იყო დაანგრეული, ესე ვთქვათ, მათი თაძარი და სალოცავი ადგილი, ამ შემთხვევებში, რა თქმა უნდა, საუბარი მიდიოდა იმაზე, რომ სხვა ადგილას იქნებოდა აშენებული, ან ალტერნატიულ სხვა გამოსავალს პოულობდნენ ამასთან მიმართებაში. აქ უამრავი დავა არის იმისთან მიმართებაში, ვინაიდან არსებობს სხვადასხვა მიმართულება რელიგიების მიმართ და რა თქმა უნდა, არაერთი რელიგია არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე და ხდება ფაქტები, რომელსაც როგორც სახალხო დამცველის კუთხით იყო, ესე ვთქვათ, განხილული და გამოსწორებული იყო სიტუაცია, ასევე უშუალოდ არასამთავროების ჩარევის შედეგად აღნიშნული სიტუაცია მეტნაკლებად მოგვარდა. და მეორე სახის დისკრიმინაციის, რომელსაც თქვენ შეეხებათ, ეთნიკური და რელიგიური ნიშნები. ეთნიკური, რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად პირები აცხადებენ, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, რომ ხშირად არა, მაგრამ მომართავენ ამასთან დაკავშირებით, რომ ადგილი აქვს დისკრიმინაციას და მათ მიიჩნევიან, რომ ეგ არის ეთნიკური იმის გამო, თუმცა არის ისეთი შემთხვევები, როდესაც არა ეთნიკური მიზნის გამო, არამედ სხვა მიზნის გამო შეიძლება მოხდეს დისკრიმინაცია. აი, ნათელი მაგალითი არის ის, აი მაგალითად საჯარო სამსახურში, როდესაც ვერ საქმდება ეთნიკური უმცირესობა. საჯარო სამსახურში მიღების დროს ადამიანი უნდა ფლობდეს სახელმწიფო ენას, ქართულ ენას. აქ არის მოთხოვნა, უნდა შეიძლება არ მიიღოს სამსახურში, თუ არ ფლობს სახელმწიფო ენას, ან არასათანადო ფლობს სახელმწიფო ენით. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დაზარალდება არა მხოლოდ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი, არამედ თავად ქართული წარმოშობის ადამიანი. იმ შემთხვევაში, თუ კი სათანადო არ ფლობს, ესე ვთქვათ, სახელმწიფო ენით. და ძალიან ხშირად ეთნიკური უმცირესობებს ამ შემთხვევაში თვლიან, რომ ეს არის ეთნიკური ნიშნის ისინი თვლიან, რომ ეთნიკური ნიშნის დისკრიმინაცია, მაგრამ ეგ არასწორი მიდგომა და ჩვენ ხშირად ვუხსნით, როდესაც ხვდებით ეთნიკურ უმცირესობებს, ვინაიდან რა თქმა უნდა, სურვილი აქვთ უშუალოდ, რომ იყოთ მეტად აქტიური საჯარო სამსახურში, მაგრამ სამსახურით ეგ პრობლემა აქვს, ენობრივი ბარიერი, როდესაც კომპაქტურად ცხოვრობენ კონკრეტულ ადგილებში, რა თქმა უნდა, მათ არ აქვს ეგ შესაძლებლობა, რომ ბავშვობიდან დაბადებიდან ისწავლონ სახელმწიფო ენა და შესაბამისად შემდგომშიც დგება პრობლემები და მაგის გამო რომ არასათანადოდ იციან ან არ იციან შესაბამისად ენა, ვერ საქმებენ სამსახურში. მაგრამ ეგ არასწორი მიდგომა, როგორც ვთქვი, ეგ შეიძლება დაზარალდეს ნებისმიერი ადამიანი, ქართველი წარმოშობის ადამიანი, თუ არ ფლობს, ესე ვთქვათ, სახელმწიფო ენა. მაგალითად, გაიზარდა სხვა სახელმწიფოში, ან ესე ვთქვათ, სხვა ენაზე განათლება აქვს მიღებული და შესაბამისად არ ექნება ის დონე, რომელიც არის საჭირო. რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც უშუალოდ ეთნიკური ნიშნით ხდება, ესე ვთქვათ, უფლებებში შეზღუდვა. ამ შემთხვევაში საჭიროა ამისი ფაქტების დადგენა, რომ უშუალოდ ეთნიკური წარმომავლობა გახდა ამ უფლებების შელახვის საფუძველი. უნდა შეისწავლო ყველა ის მდგომარეობა, ყველა ის სიტუაცია, რომელიც ამის გარშემო არსებობს და როდესაც გამოირიცხება სხვა სახის დისკრიმინაცია, ამ შემთხვევაში უკვე ეთნიკურ დისკრიმინაციაზე გავდევართ. მაგრამ რაც მაგ უშუალოდ შეეხება ეთნიკურ წარმომადგენლებთან, ამათ აქვს ეგ განცდა, რომ ისინი ხშირად ზარალდებიან ამის გამო, რომ ეთნიკური უმცირესობები. არ ვიცი, რითი არის ეგ ესე ვთქვათ განცდა და გამოწვეული, ალბათ შეიძლება რაღაც საზოგადოებაშიც არსებობს, რომ მათ მიუჩნევიათ, რომ უშუალოდ ამის გამო ზარალდებიან. თუმცა ხშირ შემთხვევაში ამის გამო არა, უბრალოდ ზოგადად მოხდენს ეს სიტუაცია, მაგალითად ჯარიმის დაკისრება. პოლიციის მხრიდან ან სხვა ორგანოს მხრიდან ჯარიმის გამოწერა. ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად რთულია ამისი დამტკიცება, იმიტომ რომ პარალელურად ვინ დაჯარიმდა არიან მაგალითად ქართველები ან სხვა წარმომადგენლები და ამ შემთხვევაში ძალიან რთულია ამისი თქმა, რომ დაჯარიმდი მაგის გამო, რომ ეთნიკურად არ ხარ ამ ქვეყნის, ესე ვთქვათ, ეთნიკური
წარმომადგენელი, ანუ იმ ეთნოსის წარმომადგენელი, რომელიც ის საქართველოს ქვია და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, მაგრამ მათ აქვს ეგ განცდა, რომ ამის გამო ისინი დაზარალდნენ. რატომ ეს საინტერესოა? რატომღაც არის ძალიან საინტერესო. ანუ რამე შეtu დაზარალდნენ, მათ თქვენ რომ ეროვნული ის გამო, შეიძლება სხვა იყოს, შეიძლება პოლიტიკური იყოს, შეიძლება სხვა სახის დისკრიმინაცია. თქვენი ორგანიზაცია კონსტიტუციის 52 მუხლი თქვენი იურისტები მუშაობენ სამცხე-ჯავახეთში. ხო გიწევთ როგორც ეთნიკური ისე რელიგიური უმცირესობებთან მუშაობა ხშირად ხართ ჩვენ რეგიონში. ძირითადად რა ნიშნით დისკრიმინაცია გამოკვეთილა, აი ტენდენცია რომ ვთქვათ, როგორია, რაზე ჩივიან ისინი და თქვენ რა ნიშნით დისკრიმინაცია დაგიფიქსირებიათ? რა თქმა უნდა, ჩვენ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ვმუშაობთ, ახალციხე, ახალქალაქი, წალკა, ნინოწმინდა და თეთრი წყაროს ვფარავთ სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებთან, სოციალურ ჯგუფებთან და უამრავ სხვა სახეობის ჯგუფებთან გვაქვს შეხება, რომელიც არიან ამ რეგიონის მოსახლეობა. რა თქმა უნდა, არის გენდერული საკითხები, ანუ სქესის გამო დისკრიმინაცია გამოიკვეთება, ანუ ქალის როლი საზოგადოებაში, ქალის როლის ოჯახის გამო, თუმცა ბევრს მიუჩნევიათ, რომ ესე უნდა იყოს, ანუ თავის დანიშნულებას მაგალითად ქალები ხედავენ ოჯახში. არიან ესეთი ქალები, რომელიც თვლიან, რომ არა მხოლოდ ოჯახში, არამედ პოლიტიკურ ცხოვრებაში ქალი უნდა იყოს აქტიური და ზოგიერთი რეგიონი გამოიკვეთება ესეთი მოსაზრებებით ქალების მხრიდან და კაცების მხრიდანაც მაგაზეც უნდა ვთქვა. რა თქმა უნდა, სადაც ეთნიკურად კომპაქტური დასახლებები არის, იყო საკითხები ეთნიკურ კუთხით დისკრიმინაციასთან დაკავშირებით, ხდებოდა ზოგიერთი საკითხი, ნამდვილად რომელიც ჩდებოდა ამ პოლიტიკური რა თქმა უნდა, პოლიტიკური დისკრიმინაციის დროს აქ უკვე ზოგჯერ ამბობენ რომ კი ეთნიკური ნიშნით გამოდაზარალდნენ, მაგრამ პარალელურად პოლიტიკური საკითხი დგებოდა. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა პოლიტიკური კუთხით იყვნენ დაზარალებულნი. ასევე შეშმოპირდა კუთხით ეგ მე უფრო მიმაჩნია რომ ესეთი საქართველოში პრობლემა არის და დასაქმების დროს რა თქმა უნდა არის პრობლემა სხვადასხვა კუთხით დისკრიმინაცია, მათ შორის გენდერი, რელიგიური კი რა თქმა უნდა არის. რელიგიური კუთხით არის მოქალაქეობის გამო მაგაზე ბევრი საჩივარი, ვინაიდან მოქალაქეობა, ანუ ბინადრობის მუდმივი სტატუსის მქონე ადამიანი არაერთხელ მიმართავს მოქალაქეობის მისაღებად და მიუხედავად იმისა, რომ უკვე აქ მაყოფილებს ყველანაირ კრიტერიუმს, არ ხდება მისი მიღება საქართველოს მოქალაქეობაში და რატომღაც მოდის უაზრო პასუხი, რომ შეშლილ საბჭოს მიერ იყო შემოწმებული შესაბამისი მონაცემები და მიუჩნევიათ, რომ არ არის ახლა საქართველოსთვის მისაღები მისი მოქალაქეობა და ამ დროს როდესაც შეხედავ ადამიანს, შეხედავ უშუალოდ რით არის დაკავებული და მაგალითად ესეთი შემთხვევა იყო შეშმპ პირი, რომელიც საოცრად ეთში ზის, ბავშვობიდან ინვალიდი, მაგას არ აძლევენ უშუალოდ საქართველოს მოქალაქეობას. აბსოლუტურად უაზრო იყო ამ შემთხვევაში მოქალაქეობის არ მინიჭების საკითხი. და არანაირი საშიშროება არ არსებობდა. რა თქმა უნდა, ჩვენ მაგ საქმეზე არ გქონდა უფრო ესეთი შეხება, ვინაიდან თვითონაც ვინც იყო მომართული, ანუ ამ შემთხვევაში პირები იყვნენ გასული სხვა სახელმწიფოში, ვისი მოქალაქეები არიან და ვერ შეხვდით ბოლომდე ამ საქმეზე, ვერ დავადგენთ გარემოვე, მაგრამ ის საბუთები რაც ჰქონდა, ჩვენთვისაც იყო აბსოლუტურად უსაფუძვლო, რატო უარს ამბობდნენ და რა თქმა უნდა, მიგრანტების საკითხი არის ამ შემთხვევაში და თოვლილთა საკითხები არიან პირები, რომელიც იმყოფებიან ტერიტორიაზე, სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე და პრინციპში უკვე აქ მაყოფილებენ მოქალაქეობის მიღების კრიტერიუმს, მაგრამ ვერ ხდება მათი მიღება. აი უფრო ხშირად როგორ შეიძლება ითქვას, რომ ქალი თუ მამაკაცი ხდება დისკრიმინაციის რთულია ამისი თქმა, მაგრამ ქალები ალბათ უფრო ხშირად ხდებიან გინდ ამ კუთხით, რომ სქესის ნიშნით დისკრიმინაციას ისინი უფრო ექვემდებარებიან, რა თქმა უნდა. ეგ საფსოფლიოში არსებული სტატისტიკით აღიარებულია, რომ უფრო მეტი ქალი ზარალდება სქესობრივი დისკრიმინაციით, ვიდრე მამაკაცი. თუმცა, რა თქმა უნდა, ზოგჯერ არიან მამაკაცები დაზარალებულნი უშუალოდ სქესის მიხედვით. მარტო ამ მაჩვენებლით ქალი უფრო მეტად ზარალდება, ვიდრე მამაკაცი. რაც შეეხება სხვა კუთხით,
დისკრიმინაციის ფაქტებს, რა თქმა უნდა, ქალი ასევე წარმოადგენს უფრო სუსტ, ესე ვთქვათ, საფეხურს, უფრო სუსტ რგოლს და უფრო ადვილია მასზე გავლენის მოხდენა, შეშინება, მუქარა, ვიდრე მამაკაცის მხრიდან. მაგალითად, იმ სამსახურები, სადაც ქალები უფრო არიან დასაქმებულნი, უფრო დაბალი ანაზღაურება აქვთ მაგ იმას. შეიძლება პირობებზე, სამუშაო პირობებზე იყოს რაღაც პრობლემა. აი ეს უკვე სტატისტიკურად გინდება, ანუ პარული დისკრიმინაცია. უბრალოდ ამ სამსახურში დაბალი ხელფასები, მაგრამ თუ დახედავთ სამსახურებში, სადაც უფრო კაცები მუშაობენ, უფრო მაღალი ხელფასები და ამ დროს გამართლება არის ის, რომ უფრო რთულ შრომას უწევენ და ამიტომ. ანუ აქ უკვე ესეთი საკითხია და ანუ გარდა ეს დისკრიმინაციისა, ქალი ზოგადად უფრო სუსტი რგოლი და შეიძლება სხვა სახის დისკრიმინაციის დროს უფრო, ესე ვთქვათ, მოწყვლადი იყოს და უფრო მიიღოს ეს დისკრიმინაცია, ვიდრე ესე ვთქვათ. რა თქმა უნდა, მამაკაცებიც ზარალდებიან და მამაკაცები არიან ძალადობის მსხვერპლები, ეთნიკური დისკრიმინაციის მსხვერპლები, LGBT სახის დისკრიმინაციის მსხვერპლები, როგორც შეშმო პირები და ასე შემდეგ, რელიგიური თვალსაზრისით. როდესაც რელიგიაზე არის საუბარი, აქ პრინციპში თანაბრად ზარალდებიან, მაგრამ რა თქმა უნდა, ქალის მიმართ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ უფრო ადვილია შეშინება, მუქარა და სხვა ის განხორციელება. და ბოლოს ჩვენ ვისაუბრეთ ანტიდისკრიმინაციულ კანონზე, რომელმაც ასეთ ვისეთ დახვეწა, ასე ვთქვათ, ეს სისტემა და დაცვის მექანიზმი არაერთი თემისთვის, საზოგადოების ყველა წარმომადგენელისთვის, თუმცა საზოგადოება მაინც მას შეხვდა თავიდან უარყოფითად. აი რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ ხონდათ ეს რეაქცია და რატომ ვერ იყო ისე აღქმული, რომ ასე ვთქვათ, სწორად მომხდარიყო იმის განსაზღვრა, თუ რას გულისხმობდა და რას ითვალისწინებდა ეს კანონი? მე კარგად მახსოვს აი ეს პერიოდი, როდესაც ლაპარაკი იყო პარლამენტში და საზოგადოებაში ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებაზე. მეც პირადად ვესწრებოდი, როდესაც ხდებოდა ამ კანონის განხილვა პარლამენტში და შესაძლოა უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება საჭირო იყო მაგ კანონის მიღების დაწყებისთანავე, ან როდესაც იყო მსჯელობის საგანია პარლამენტში და შეიძლება კიდე ეს ფაქტორიც არის მნიშვნელოვანი, რომ უშუალოდ ეკლესიის წარმომადგენლების მხრიდან იყო წინააღმდეგობა ამ LGBT თემასთან მიმართებაში და მოგეხსენებათ, რომ საქართველოში მოსახლეობა საკმაოდ ესე ვთქვათ მორწმუნე მოსახლეობა და ესე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვანია მისთვის იყო უშუალოდ მათი სულიერი ლიდერის მოსაზრება. ამ შემთხვევაში საკმაოდ აქტიური როლი ჰქონდა უშუალოდ ეკლესიის მხრიდან და თავისთავად შეიძლება მაგ ფაქტორმა იმოქმედა. ამიტომ მათთვის ეს LGBT საკითხი დიდი ხანია პრობლემას წარმოადგენს და დღემდე დაპირისპირებულია ესე ვთქვათ, ეს ორი საკითხი. ადამიანის უფლებების კუთხით ფაქტიურად ადამიანის დამცველები ვინც არის, ჩვენ არ გვაქვს ამისი ესე ვთქვათ უფლება, რომ დისკრიმინაციულად მივეჩნიოთ რომელიმე ჯგუფის წარმომადგენელი. ჩვენთვის აბსოლუტურად ყველა ადამიანი თანასწორია დაბადებიდან და თავის საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში და თავისთავად ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ დისკრიმინაციით მოვეკიდოთ რომელიმე ჯგუფის წარმომადგენლებს, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი თავის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრების განხორციელებისას, თავის საქმიანობიდან გამომდინარე, ან პიროვნული თვისებიდან გამომდინარე, ესე ვთქვათ, ახდენს კონკრეტულ ფაქტების განხორციელებას, ან მისი პროფესიონალური ან პიროვნული თვისებიდან გამომდინარე გამართლებულია უშუალოდ კონკრეტული მოსაზრებების განხორციელება, ან ქმედებების განხორციელება. მე რა თქმა უნდა ვერ შევეხები ამ საკითხებს, რა არის სწორი ამ შემთხვევაში, რა არ არის სწორი, მაგრამ რა თქმა უნდა ყველას მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია და პატივცემ ყველა მოსაზრებას. ამ შემთხვევაში საეკლესიო თემის წარმომადგენლებს თავისი პოზიცია ჰქონდა, თავისი მოსაზრებები და რა თქმა უნდა გამოხატვის უფლება მას ჰქონდა და თავისი პოზიციის დაცვა. მაგრამ საამისოდ არსებობს სახელმწიფო ორგანოები, არსებობს სახელმწიფო სტრუქტურები, რომლის ვალდებულებაში შედის უშუალოდ ამ საკითხების მოწესრიგება და დარეგულირება. გასაგები. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი იყო კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი ელენა ფილეევა, ანტიდისკრიმინაციულ კანონსა და დისკრიმინაციის სხვადასხვა ნიშნით გამოხატულებაზე ვსაუბრობდით ეთერში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.